Ruseti Sakartvelos shoris aseti akhla urtiertoba arastros qopila tsifrebit romelsats Rusetis ekonomikis saministro aqveqnebs es kidev ertkhel dasturdeba. Statistikis mikhedvit 2022 qlis bolostvis Ruseti Sakartvelos vajroba titkmis 60%-it gaizarda da 2,3 miliardi dollari sheadgina. Общество созрело, ведь все-таки у нас давние отношения с грузинской стороной. Мы все прекрасно понимаем друг друга. Ეს იური ბალაშოვია, რუსეთის საქართველოს ურთიერთობათა საბჭოს თავმჯდომარედის ცოტახნის წინ აირჩიეს და ახლა მთავარ საკითხად ლოჯისტიკური პრობლემების წამოწევას აპირებს. რუსეთი ცდილობს საქართველოს მთავრობა დაარწმუნოს, რომ გაიხსნას გზა ჩრდილოეთ ოსეთთან და ცხინვალთან. Ახლა მთავარი პრობლემა ლოჯისტიკაა, როცა ტვირთი მთელი თვეთ გაზ ლარსზე უამინდობის გამო ეს უბრალოდ არასერიოზულია. ამიტომ მიდის მუშაობა, რომ განვითარდეს სატრანსპორტო მიმოსვლა, იქნება ეს სარკინიგზო გადაზიდვები თუ სამხრეთ ოსეთის გზის გახსნა. Ეს ჩვენი პირველი რიგი სამოცანაა, მეორე მთავარი საკითხი კი ავიამიმოსვლის აღდგენა იქნება. ჩვენი იმდენი მოქალაქეა უკვე საქართველოში, რომ ამის აუცილებლობას თავად ვითარება გვკარნახობს. Ღვინის სერტიფიცირების ლაბორატორია და რუსულ-ქართული უნივერსიტეტის დაარსება, ფრენებისა და სახმელეთო გზის გახსნის გარდა ოკუპანტ რუსეთთან მოლაპარაკებები, ამ თემებზეც მიდის. ბოლო ღონისძიებას მოსკოვში სახელწოდებით რუსეთსა და საქართველოს შორის ეკონომიკური ურთიერთობის განვითარების პერსპექტივა. საქართველოდან ოფიციალური პირები არ ესწრებოდნენ, თუმცა ხელისუფლების როლი შეხვედრაზე ქართველმა ბიზნესმენებმა შეასრულეს. მთავარი არხის ინფორმაციით მოსკოვში გამართულ ეკონომიკურ ფორუმზე კოლეგებთან ერთად იმყოფებოდა ქართველი ბიზნესმენი ივანე ბაქრაძე. Ivane Bakradze, მსხვილი ნავთობ იმპორტიორია, ის წლების განმავლობაში ყოფილი პროკურორისა და ახლა უკვე რუსეთის მოქალაქის ოთარ ფარცხალაძის ბიზნეს პარტნიორი და ახლო მოკავშირე იყო. ვანო ბაქრაძესთან ჩვენ დაკავშირებას რამდენიმე დღე ავცდილობთ. ქართველი ბიზნესმენი, რომელსაც რუსეთთან ურთიერთობის დალაგება სურს, მთავარი არხის კამერასთან გამოჩენა არ სურს. მან არც ჩვენ სატელეფონო ზარებს უპასუხა. მოგვიანებით სიმბოლურად იმ ქვეყნის ენაზე დაწერილი მოკლე ტექსტური შეტყობინება გამოგვიგზავნა, რომელთანაც საქართველოს დაახლოება სურს. Vano Bakradze, მთავარ არხს ემალება სამაგიეროდ ოკუპანტ რუსეთთან ახლო პარტნიორობასა და ბიზნეს გეგმებზე დეტალურად საუბრობს რუსულ მედიასთან. ქართველი ბიზნესმენი რუსულ გამოცემას უყვება, რომ დასავლეთის მხრიდან რუსეთის წინააღმდეგ დაწესებული სანქციების მიუხედავად რუსეთთან ახლო ურთიერთობისა და ბიზნესის კეთების არ ეშინია. Ჩვენ დიდი ხანია მუშაობთ აზერბაიჯანთან, რუსეთთან, ყაზახეთთან და თურქმენეთთან. ევროპიდან საქართველოში ძალიან ცოტა პროდუქტი შედის. ვფიქრობ, აჯობებს ურთიერთობების ახლავე განვითარება რუსეთთან. Ბიძინა ივანიშვილის ოლიგარქიული კლანი ცდილობს დღეს მაქსიმალურად იყოს კოლაბორაციაში პუტინის ოლიგარქიულ კლანთან და იქნება ეს სავაჭრო, ბიზნეს ურთიერთობები, სანქცირებული პროდუქციის რეალიზება, სანქციების გვერდის ავლა თუ სხვა, ყველაფერში იყოს პარტნიორი კრემლის და არა დასავლეთის. ამ პროცესში, რა თქმა უნდა, ჩართული ადამიანები უნდა ათვიცნობიერებდნენ იმას, რომ ისინი არიან ომის თანამონაწილეები და ისინი არიან არა ცივილიზებული სამყაროს, არამედ პუტინის ტერორისტული რეჟიმის მხარეს. ქართველი ბიზნესმენი, რომელიც კრემთან აქტიური დიალოგითაა დაკავებული და ოკუპანტ რუსეთთან ახლო მეგობრობა სურს, ქართული ოცნების ერთ-ერთი მსხვილი შემომწირველია. მან წლების განმავლობაში სხვადასხვა არჩევნების წინ მართველ გუნდს ჯამში 220,000 ლარი შესწირა. ქართულ ოცნებასთან დაახლოებნო ბიზნესმენებმა გადაწყვიტეს, რომ დღეს რუსეთში არის ხელსაყრელი პირობები ძალიან დიდი ფულის შოვნის და შესაბამისად დაიწყეს სწრაფი მოქმედებები. ეს გამოიხატება იმაში, რომ ფარცხალაძეს მიაღებინეს სასწრაფოდ რუსეთის მოქალაქეობა და დასვეს მოსკოვში, რადგან გაუადვილდეთ საქმიანობა. რაც შეეხება კონკრეტულად ივანე ბაქრაძეს, აღნიშნული პიროვნება არის ქართული ოცნების არა მარტო მხარდამჭერი, არამედ ქართულ ოცნებაში მყოფი ადამიანი, იგი არის ქართული ოცნების დამფინანსებელი. Თავარი არხის ინფორმაციით ივანე ბაქრაძე ყოფილი მთავარი პროკურორის ჯგუფის წევრია. თავად ოთარ ფარცხალაძეც რუსეთთან ურთიერთობების დალაგებით აქტიურადაა დაკავებული. ყოფილი მთავარი პროკურორი ცოტახნის წინ რუსეთის მოქალაქე გახდა და რუსეთში საკუთარი ბიზნესები კიდევ უფრო გააფართოვა. ბიზნეს გეგმებსა და ოკუპანტ რუსეთთან სამომავლო ურთიერთობებზე გასაუბრება ოთარ ფარცხალაძესთან გსურდა, თუმცა წყნეთში მის სახლთან მთავარ არხს ახალი დაბრკოლებები დახვდა. მილიონერების უბანში ყოფილი მთავარი პროკურორის სახლისკენ მიმავალ გზას დღეს დაცვის პოლიციის სამსახური იცავს და ტერიტორიაზე ეგრეთ წოდებული შლაგბაუმია დამონტაჟებული. ბატონი ოთარ ფარცხალაძის სახლთან ვეღარ მივალთ? დაცვის პოლიცია იცავს ამ პერიმეტრს სრულად? ვინ დაედგა ის დაცვის ჯიხური, ანუ ვის მოთხოვნა იყო? ბატონი ოთარის ხომ არა, რომ ვეღარ მივიდეთ მის სახლთან? არა, ვერ გეხსნით. ეს პასუხს არ აქვს. ვერც ფეხით ვერ მივალთ სახლთან ახლა ოს?
ვერანერის. აქ არის ბატონიოთ არის ახლა. ვერიგა ცენტრ პასუხს არ ვიცი მანდ. თუ არის მისახში ვირმე. ვერიგა ცენტრ პასუხს არ ვიცი. ივანე ბაქრაძის სახელი და გვარი ცნობილი რამდენიმე წლის წინ გახდა ოპოზიცია ამტკიცებდა, რომ ბიზნესმენი საბიუჯეტო თანხების მოპარვის სქემის უკან იდგა. ამ ეჭვს ოთარ ფარცხალაძესთან ახლო კავშირიც ადასტურებდა. ათობით კომპანიის მფლობელ ბიზნესმენს მჭიდრო კავშირი ყოფილ მთავარ პროკურორთან ჰქონდა, რომელიც ოპონენტების მტკიცებით ივანე ბაქრაძეს მფარველობდა. Როგორ მუშაობდა სახელმწიფოს გაძარცვის სქემა, რომელსაც ოთარ ფარცხალაძე მფარველობდა? დოკუმენტებში ბიზნესმენები წერდნენ, რომ მაგალითად კომპანია საქართველოდან საზღვარგარეთ ექსპორტზე გააქვს პროდუქცია. შესაბამისად სახელმწიფო ვალდებულია მას ამ პროდუქციის 18%, ანუ დღგ-ს თანხა უკან დაუბრუნოს. რეალურად ეს პროდუქცია უცხოეთში ექსპორტზე არ გადიოდა. დოკუმენტები ფიქტიურად ფორმდებოდა და ეს კომპანიები სახელმწიფოსგან ფულს არაფერში იღებდნენ. ირკვევა, რომ მათ ანგარიშებზე დაფიქსირებული აქტივი ნაღდი ფულის სახით არ გაჰქონდათ და უცხოეთიდან ხორბლის და ნავთობპროდუქტების შემოტანის დროს გამბაჟების გადასახადს აღარ იხდიდნენ, რითიც დიდ მოგებას ნახულობდნენ. Ucrainași sastiki omis ფონზე მთელი ცივილიზებული სამყარო ტერორისტული სახელმწიფოს რუსეთის წინააღმდეგ გაერთიანდა და მასთან ყველანაირი კავშირი გაწყვიტა. საქართველო ასეთი ქვეყნების სიაში არ არის. დასავლური სანქციების მიუხედავად რუსეთი საქართველოსთვის მთავარი დასაყრდენი ხდება, რაც უახლოეს მომავალში ავიამიმოსვლის აღდგენითა და სავიზო რეჟიმის გაუქმებით კიდევ უფრო გამტკიცდება.